TikTok-ი დაიპყრო ამ სასმელმა და ამიტომ ძალიან მომინდა რომ მეც გავაკეთო და გავსინჯო. ეს არის ესპრესოს ტონიკის მიქსი, ანუ ძალიან მარტივი რაღაცა. აქ მოგვს ტონიკი. ჩავასხათ ეხლა ესპრესო. ვაუ! მოვიტანე ეხა საწრუფს. არავინ აიღოს ჩემი ტონიკი. ჩავასხათ ეხა ბოლომდე. მოვურიოთ. სულ ეს არის ესპრესო ტონიკი. უამრავი ვიდეო მხვდება TikTok-ზე, რომ ზაფხულის მთავარი სასმელი არის აი ეს ესპრესო ტონიკი და ხო უნდა გავსინჯო, ხო უნდა ვიცოდე, არის თუ არა ჭეშმარიტება. ეხა მე გავსინჯავ და გეტყვით, თქვენც უნდა დააგემოვნოთ თუ არა. არც ისეთი ცუდი არ არის, როგორსაც ველოდი. მეგონა რომ რაღაც მწლაკე საშინელება გამოვიდა და ძალიან განსხვავებული გემო მივიღე. ვერ გეტყვით რომ გადავირიე და გავგიჟდი და ეხლავე გაიქეცით და დააგემოვნეთ. რაღაც ძალიან თავისებური სპეციფიური გემო აქვს. მომწარო გემო დამიტოვა. ზაფხულის მთავარ სასმელს ნამდვილად ვერ ვუწოდებდი, ამიტომ 10-დან 5 ქულა ესპრესო ტონიკს ჩემგან.